მეცხრეხის გადამღებმა ჯგუფმა დღეს ის სოფელი მოინახულა, რომელსაც წყალი კვირებით ზოგჯერ კითხვეობით არ მიეწოდება. საგარაჯოს მუნიციპალიტეტის სოფელი უდაბნო წლებია წყლის პრობლემის მოგვარებას ითხოვს. მიუხედავად ხელისუფლების არაერთგზის დაპირებისა, პრობლემა კვლავ მოუგვარებელია. უდაბნოელებმა ყურადღების მისაქცევად ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს სიმბოლური საჩუქარიც კი გაუგზავნეს, თუმცა საჩუქრის გადასაცემად მისულ მეცხრეხის გადამღებ ჯგუფს საგარაჯოს გამგეობაში არც გამგებელი და არც საკრებულოს თავმჯდომარე არ დახვდნენ. სოფელი დახმარებას ითხოვს. აგვისტოში აუცილებლად იქნება წყალი, ეგ ერთი, რომელსაც თვითდინებით ლაპარაკობ და თვითდინებით მიწოდება ქვია და მეორე ალტერნატიული ხაზი. ეს ინტერვიუ 23 მაისს ჩავწერეთ, მაშინ ილია ჭიაურელი ირწმუნებოდა, რომ სოფელ უდაბნოს წყალი აგვისტოში ეკნებოდა. თითქმის 3 თვის შემდეგ ჩასულებს კვლავ უწყლობით შეწუხებული სოფელი დაგხვდა. ადგილობრივები წყალს ისევ საბურავებში და სახელდახელო რეზერვუარებში აგროვებენ. ერთი თვეა ჩემკრაზე მაგალითად წყალი არ გამოსულა, შლანგი არ დასველებულა. რაც ჩამოარიგეს მიმებით, ცისერნებით, ის წყალიც არავინ არ მომაწოდა, რომ ბავშვები დამებანა, ან ფეხები, ან ხელები. გვირდებიან მუდმივ წყალს, მუდმივი წყალი კი არა და ის მასას გვიწვიტანენ, ერთი თვე იყო, ახლა წყალი არ იყო მოსული და სიგიჟემდე მივედით, კინაღამ დაუწყდით. ერთადერთი რაც დანაპირების სანაცვლოდ უდაბნოს მცხოვრებლებმა ამ დღეებში მიიღეს ქვეყანაში მიმდინარე და დასრულებული პროექტების ამსახველი ალბომებია. აი ეს ციგნები დაარიგეს აქ სოფელ უდაბნოში ნაციონალ მოძრაობამ. აქტივისტები იყვნენ თუ ვინ იყვნენ, მოიტანეს ეს ციგნები, დაურიგეს მოსახლეობას. და ეს არისო ჩვენი გაკეთებული საქართველო, ჩვენი აშენებული საქართველო. აი მხალს დაურიგეს, რომელ ხალხს დღევანდელ დღეზე წყალი აღარ აქვს, წყალი აღარ მოსდის და აი მწყურვალე ხალხმა აი შენობებს და ამ სურათებს უნდა უყუროს და ამით უნდა გაერთოს. ახალი ბათუმი, ახალი ქუთაისი, ახალი მესტია. ეს კი სოფელი უდაბნოა ძველი პრობლემებით ახალ საქართველოში. უდაბნოელებმა ყურადღების მისაქცევად ამჯერად ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის ერთი ბოთლი წყლის ჩატანა გთხოვეს. დაემბოთ ვის თანახმად? რა? ვის თანახმად საყელები არ ვიცი, ვის თან და უფროზებთან ვის ათეკუთი ჩვენი ამბავი. ჩამოვიდნენ ერთი კვირა დაждენაკ და აბა როგორი არის უწყლოება. აი ამ ხალა პატარა ბავშვების პატრონი. ა ერთი თვით წყალი. ამას წითელი მატლები უჩდება, ყოღოები უჩდება, რაღაცა მოხოხავები უჩდება. გამგეობაში არც გამგებელი გვხვდება და არც აკრებულოს თავმჯდომარე. თანამშრომლები გვარწმუნებენ, რომ გია ჩალათაშვილი სოფლებში შეხვედრებს მართავს, თუმცა ვერ ხსნიან მაშინ რატომ დგას გამგებლის ავტომობილი სამსახურთან. ძღვენს გამგეობის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის თანამშრომელს ვუტოვებთ იმ იმედით, რომ ბოთლი, რომელიც ამავდროულად უდაბნოელების გზავნილიცა, ადრესატებთან მოხვდება. და უნდა ყურადღება მიაქცენ. თუ შეიძლება ეს ბოთლი რადგან